Koalitsiya ძლიერმა საქართველოს კულტურა დემოკრატიისთვის მიერ მომზადებულ საქართველოს კულტურის დეკლარაციას ხელი მოაწერა. Დოკუმენტი კულტურის სფეროს წინაშე არსებული გამოწვევების საპასუხოდ გასატარებელი ღონისძიებებისთვის წინადადებებს და რეკომენდაციებს მოიცავს, რომლებიც ქართველმა ხელოვანებმა შეიმუშავეს. ძლიერი საქართველოს ლიდერები ხელმოწერით ადასტურებენ, რომ იზიარებენ კულტურის სფეროს როლს, ღირებულებებს და სფეროს განვითარებისა და დამოუკიდებლობისთვის გადასადგმელ ყველა ქმედით ნაბიჯს. დღეს ეს იყო ჩვენი პირველი შეხვედრა ხელოვანებთან და კულტურა დემოკრატიისთვის ჯგუფთან. ჩვენ დღეს ხელი მოვაწერეთ კულტურის დეკლარაციას, სადაც არის მთელი რიგი პრინციპები, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს მთელი სისტემა კულტურის, ისე რომ სახელმწიფო არ ერეოდეს კულტურის მართვაში, როგორც ერევა ახლა მასში და ერევა მასში კომისარი წულუკიანი. ეს პრინციპები იქნება საფუძველი ჩვენი თანამშრომლობის და რა თქმა უნდა იქნება საფუძველი როგორ მოვექცევით ჩვენ კულტურას მას შემდეგ, რაც მოვარდ ხელისუფლებაში. ჩვენი კოალიცია სრულ მზადყოფნას გამოთქვამს, რომ ითანამშრომლოს ყველა ხელოვანთან, ყველა შემოქმედებით ჯგუფთან, რომ ის კრიზისი, რომელიც კულტურის სფეროში არის დღეს სახეზე, დროულად აღმოიფხვრას, დროულად დასრულდეს და სწრაფი, ეფექტური ნაბიჯებით მოხდეს კულტურის სფეროს განვითარება, რომლის წარმატება თავისუფალ, სამართლიან და თანასწორ გარემოზეა დამოკიდებული. კლარაცია მოიცავს სწორედ იმ ფასეულობებს და იმ ნაბიჯებს, რომელიც უნდა გადაიდგას ქვეყნის განვითარებისთვის და მისი ევროინტეგრაციისთვის და პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობა ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ იმას გულისხმობს, რომ ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ ამ პროცესზე და აქ ისევ და ისევ საუბრობთ ჩვენ იმ პოლიტიკურ ძალებთან და იმ პოლიტიკურ პარტიებთან, რომლებიც ევროპულ ფასეულობებს და საერთაშორისო დემოკრატიულ ფასეულობებს ატარებენ.